კავშირი თქვა რა ქართულ და რუსულ ეკლესიებს აკავშირებს ერთმანეთთან არნახულად დიდი პატივი გცა რუსულმა ეკლესიამ ჩვენ როცა მან აღიარეს ქართული ეკლესიის იურისდიქცია როგორც აფხაზეთზე ასევე ცხინვალზე ეს დიდი პატივია და მოსალოდნელიც იყო ძალიან საინტერესო განცხადება იყო რუსული ეკლესიის და მადლობა გადაუხადო მათ ამისთვის მათ თქვეს რომ პოლიტიკოსები დღეს არიან ხოლმე არ იქნებიან, მაგრამ არსებობს მარადიული ქართველი და რუსიერი და ქართული და რუსული ეკლესიები და მართლაც ალბათ დიპლომატის ხსენს. კი, მესტო მომენტონა რუსეთის აი ეს კონტაქტებია საფრთხეები. თავად რუსეთის საფრთხეები ექნება. უკრაინასთან, უკრაინაში თუ ავტოკეფალია მოითხოვეს, საერთოდ გაუნახელდება თითქმის ყველაფერი. Tabuli არის რუსული ეკლესია და ეკლესია სწორად მოიქცა. ნახე, რემერო პერიოდული ნაბიჯები გადადგა. დიდი ბოდიში რო ამას ამბობს სწორად მოიქცა ეკლესია, მაგრამ ამ შემთხვევაში პოლიტიკაზეა საუბარი ხო? ქართულმა ეკლესიამ დიდი სიბრძნე გამოიჩინა ამ საკითხში და ასევე დიდი სიბრძნე გამოიჩინა რუსულმა ეკლესიამ. მოდით თქვა სამხედრო მოხსნავები ეს ფორმე შესაძლებელია ხო? ბატონო, ედანო შეიძლება ამ რესურსით ავიდეს ესეც იდეების გასვლა და გატარება ეს ხაზი ამუშავდეს, მაგრამ ეკება არ გეჩქარა ბატონო. არა, ჩვენ არ არის მეხსენებაზე საუბრობ და არაფერს შეფებაზე კიდევ ერთხელ გეუბნები. საქართველოს საზოგადოებიდან დაუშვათ ეკლესიამ გააგრძელოს სამი მიმართულებით თავისი იდეების შეთავაზება იგივე რუსი კოლეგებისადმი. ეგრემან მე დავუშვათ აი პოლიტოლოგებმაც გააგრძელეს გაწევლადია დროში სადღაც 6-8 რომ ამ მიმართულებით. ეს შეიძლება უფრო მეტხანაც გაიწელოს, მაგრამ თავარი არის კონტაქტი. რა არის ისე დავით ბატონო? ძველ სამყაროში მაგალითად შვიდობასთან და ომთან დამოკიდებულება სხვანაირად იყო. სხვა ძველი ბერძნები ასე ფიქრობდნენ, რომ ადამიანის და განსაკუთრებით სახელმწიფოებს შორის ურთიერთობა არის ნორმალური ურთიერთობა, ეს არის ომი. ამიტომ ძველ საბერძნეთში როცა ეს ქალაქ სახელმწიფოები უპირისპირდებოდნენ ერთმანეთს, იქ შვიდობი როცა ზავსდებდნენ კონკრეტულ თარიღს ასახელებდა. თქვათ 30 წელი იქნებოდა შვიდობა. მის შემდეგ გამოიცვალა ხა დღეს ადამიანის და სახელმწიფოს ნორმალური არსებობა არის შვიდობა, ხო? ამ შვიდობის შექმნისათვის, ხო? თავის დროზე ფრანგები და გერმანელები დასხდნენ ერთმანეთთან, გერმანელები და რუსები დასხდნენ ერთმანეთთან. აი ესეთი ლამის ისტორიული არ მინდა პრობა დავარქვა, მაგრამ აქამდე მივიდა, ხო? სომეხთა და თურქების შორის ურთიერთობა, ხო? დასხდნენ, მაგრამ დაიწყეს საუბარი. ოდეთ ერთმანეთს შევთანხმდეთ რა რუსეთთან არ უნდა აღდგეს ნორმალური ურთიერთობა თუ ასე პერმანენტულ პრობლემაში უნდა გადაგვეზარდოს ჩვენ ორივეს და არც ერთისთვის მომგებიანი არ არის თუ ისრაელ-პალესტინის ისრაელი არაბული სამყაროს დაპირისპირების სახე უნდა მიეცეს ამას თუ ვინმე გონია რომ ისრაელი ბედნიერი სახელმწიფოა ძალიან შემცქარა თვითონ ებრაელებს კითხეთ მათთვის ყველაზე დიდი ამოცანა არის შვიდობის მოპოვება და ისინი თანახმა არიან, მათი ტერიტორია ძალიან პატარა არის, 24000 კვადრატული კილომეტრი, კახეთზე ცოტა მეტი არის ტერიტორია. ისინი თანახმარნი არიან შვიდობა გადაცვალონ ტერიტორიაში. ებრაელი კაცი როცა სამარიაზე და როცა იუდეაზე ამბობს უარს და იერუსალიმის გაყოფაზე შეიძლება ისაუბროს, ეს დიდი გაჭირვების, დიდი უბედურების ფასი არის ეს, რომლის გადახდაზე თანახმა ისრაელი. თვითონ რა თქმა უნდა ეს დემოკრატიული ქვეყანაა და აპოებული ქვეყანაა, მაგრამ რის ფასად 4 ომი გამოიარეს. ხოლო საუკუნეში, მე-20 საუკუნეში, ხო? ჩვენ ასე გვინდა ასე პერმანენტულ დაპირისპირებაში. მე და თქვენ საუბრობდით საქართველოსთან კეთდება სახელმწიფო ტორპედო. რომელიც რაღაცას უნდა შეეჯახოს, იმას არ დაძირავს, ან ვერ დაძირავს, ყოველ შემთხვევაში დააზარალოს, მაგრამ ტორპედოს ფისება რა თვითონ კეთდება. ასე ხომ მოგვივიდა დავით ბატონო აგვისტოში ხომ მოხდა ეს აი რა გვინდა ჩვენ ქართული ახლა განხილვა იყო საქართველოს როგორი ქვეყანა უნდა იყოს და რაღაც იდეები წამოვიდა რომ აი ისრაელის მსგავსი ქვეყანა უნდა იყოს არ მინდა რა ისრაელის მსგავსი ქვეყანა და ვერ ვიქნები ჩვენ ისრაელის მსგავსი ქვეყანა სამხედრო თვალსაზრისით ისრაელს რატომ ყავს ისეთი ძლიერი არმია? იმიტომ კი კარგად გაწვრთნილი არის მათი ჯარი და კარგად ეკიპირებული და შეიარაღებული. რა თქმა უნდა ესეც არის, მაგრამ კარგად აღზრდილები არიან ისინი. კარგი სკოლები აქვს დამთავრებული. მათ მშობლებს სამსახურები აქვს, სარჩოში საბადებელი აქვს, თავიანთი ქვეყნის მეპატრონენი არიან. საქართველოში არ არის ასეთი ვითარება. არიომა ხო დავანებოთ რა თავი რა ერთმანეთს უთხრათ სიმართლე ქართულმა ჯარმა ვერ იომა და ისეთ უდისციპლინო და ჩამორჩენილ არმიასთან როგორც დღეს რუსეთს აქვს და თვითონ ზარები ჩამოხკრეს რუსებმა რომ სასწრაფოდ არმიაში რეფორმები უნდა დაიწყონ ხო არიომა мотиваცია არ ქონდა იმ ჯარისკაც იმ ოფიცერს რომ გამოიქცა ის დაბადების კურსები კი არ არის არა აქვს მას мотиваცია ის უპოვრების ოჯახებიდან არიან გამოსულები. Საზოგადოები ძალიან სოციალურად დაბალი ფენიდან გამოსულები არიან ჩვენი ჯარისკაცები. და ამასაც გამართლება აქვს დავით ბატონო, როცა შენი აღარ არის მიწა, ხე, ჰაერი, გზა, კვალი, აეროპორტი, პორტი, არაფერი ჩვენი არ არის. რა უნდა დაიცვას იმან? იმ ჯარისკაცმა ეგ ეტყვით რა. ყოველთვის ეს არის სტერეოტიპი, რომ აი გაჭირვებული ადამიანს სამშობლოს იცავს, არ იცავს გაჭირვებული ადამიანს, ძირფასო მეგობრებო, სამშობლოს იცავს დალხინებული ადამიანი, მესაკუთრე, რომელსაც რაღაცა აქვს დასაკარგი უკან. ასე იყო ძველ საბერძნეთში გახსოვთ ხო? ათენის ჯარში იქ იყო უფლებო მოქალაქეები მეტეკებს ეძახოდნენ და თეთები იყვნენ ყველაზე დაბალი სოციალური შემოსავლები. ჯარში არ მიყავდათ, მეხოფეებად მიყავდათ ფლოტში. იყო რომ მას არ ქონდა мотиваცია რომ ეომა თავი შეეწირა თავის სამშობლოსთვის. როგორც ისრაელის სახელმწიფო თუ გვინდა გავხსნათ, ისრაელის სახელმწიფოს საბაზისო იდეოლოგიური, ეკონომიკური, სოციალური სისტემა უნდა შექმნა. ქართველები უნდა იყვნენ, ამ ქვეყნის მოქალაქეები უნდა იყვნენ, ამ ქვეყნის მესაკუთრენი და არა გადამფრენელები. Hakikaten makulabeli geliyordu da reklamazı gaviydi. Reklamı şöyle kalsın, pastofik ismen diye teper çıkar. Geçmen. Tamam sizde bir sabahımız var. Mağazasına bir çekil Portugal kadın kovastan. Geçmen. Bu porta bir ara için pilavım şeyini sarmoyba. Ya. Ritüel sarkoya. Çünkü reklamı geçavurdu dozlama dozlama kalkmış kolektivistler. Ya nasıl bak. Ahal şimdi çökel pası yarar geliyor. Hangi kadar bir etkit gibi kargaçere bulak kalkar. Esergi Vat çalıyan gaysatsız gömülüyor baş. Bankaya bir grak çöpün, ocakta bir dangreviz varacak var. Böyle bir sorular nebinet, amcam kentvanları varacak. Şimdi ayıklar, tıkanı, televizyonu, meşhur olur. İkine bramı zegavlığına bu vaktimiz. Kual, ultimatumist sahip, radde batarili kolektivist ağam. Nivatmız baton pantik otor diyaz. Bugün katında isnafsi rom kmas veri kadar veralı. So, tekabül miskabine çitu orşa batan diye adam makopuzda çöğün çatma, miskat şimşile basuvat. Deramat öyle konfesyonel batona da çöğün çatmışsa hiç ararız çöğün çatma şimşile bamagram. Ay tutan hezvaneli bu uyulma, niye bu ana akamdı rom, niye matsa dan torma. Esasında bakmadı. Rahat bir akasın videosu yok. Akasından hiç kadar problem. İman tağvurçla puli. Çöğün ama sanki söyleyecek değil. Kulaka dağıbın, ocakın kulakı değil. Kuçaşıp çöğün, bir sürü kapsöyle. Zogorunda uyuyormuş, zogorunda zogorunda uyuyormuş. Çöğün kadar hep teşekkür koymak. İkine bardak gidiyoruz kurmalı. Ერთობა გააქვს თქვენ კოლექტივში, ყველა ხართ ასეთი სულისკვეთებით გავა. ყველა აბსოლუტურად. დიახ. ეს ინფორმაცია ხახანაში ეწებოდა ის რომ დათქუნულიყო ადამიანი. ხმა რა მოიღო? სულ ეგ გათო. მერჩედესზე გასაგასევაშია მასაგასო, მათოცხენთან არა. მაგრამ უკვე აღარ არის უკვე გასახეულზე აღარ აქვს. და შიმშილობას უძლებს უადოთ. Gel alış kapornosuz muyum? Hem abadet, hem aktarsa gaz uzbeketunlar ehadat kenti tankebi de ayrıca di tanpa. Öyle neyli tankebi şemudi sadmidi ayrıca zara. Akıfak verir. Veriz gaz kırpas. Sen gaz damla gördünüz kırpas çemikal. Sen masal gaz verir. Etik ilgamalı var. Ramdenik açık hat gayet sene bulayam sen sagap sabamideci.